მოგესალმებით. მინდა საქართველოს მოსახლეობას მიულოცო 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების ჩატარება. დღევანდელი დღე იყო კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯი ჩვენს ქვეყანაში დემოკრატიის განვითარების გზაზე. არჩევნებმა ჩაიარა თავისუფალ, სამართლიან და კონკურენტულ გარემოში, სადაც ამომრჩეველს საშუალება ჰქონდა საკუთარი არჩევანი გაეკეთებინა. მადლობას ვუხდით ამომრჩეველს აქტიურობისთვის და მაღალი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობისთვის. საქართველოში არჩევნები შედგა და საქართველოს მოსახლეობის უდიდესმა ნაწილმა ნდობა გამოუცხადა ქართულ ოცნებას. ჩვენს ხელთ არსებული წინასწარი მონაცემებით პრაქტიკულად ყველა საარჩევნო ოლქში ლიდერობენ პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს კანდიდატები. საზოგადოების მიერ გამოცხადებული ეს უდიდესი ნდობა გვაკისრებს უდიდეს პასუხისმგებლობას. ჩვენ მზად ვართ განახლებული ენერგიით განვაგრძოთ ყველა იმ გეგმის განხორციელება, რომელიც სწრაფი განვითარების გზით ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას მოუტანს კეთილდღეობას.